მოგესალმებით, საქმის კურსი იწყებს პირდაპირ ეთერში მუშაობას დღის მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს მე ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გაგაცნობთ. ეროვნულმა ბანკმა გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკიდან გამოსვლა დაიწყო. რამდენიმე წუთის წინ მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა რეფინანსირების განაკვეთის 0.5%-ით შემცირების გადაწყვეტილება მიიღო. შედეგად მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 10.5%-ს შეადგენს. სებიელის რომ წლიური ინფლაციის მაჩვენებელი შემცირებას გააგრძელებს მოკლევადიან პერიოდში მიზნობრივი დონის ქვემოთ იქნება და საშუალო ბადიან პერიოდში 3%-იანი მაჩვენებლის ირგვლივ დასტაბილურდება. Ამასთან მიმდინარე წელს საქართველოს ეროვნული ბანკის პროგნოზით ეკონომიკური ზრდა პოტენციურ დონესთან ახლოს 5%-ის ფარგლებში იქნება. Monetarul politicii comitetului, cadat cu ita, politicii zganacuetis, non interi hutimiatedi, procente de șepcileva, dar monetarul politicii zganacuetis, atter hutimiatedi, procente șiadges. Trend, mi-i vedet cadat cu ita, dar tot cam ca trebuie monetarul politicii dan. Etapa brivica musla, etapa brivica mișnolovane, etapa riskevi, clau ceva. Inflația se vor crede efectiv riscul de saris, helpasi pasebis spirali, romeli smato facatul să recheba, da, bravo, că rana și aris problema ro, pandemii și îndon, tachar da, helpasebis da, pro magali, covidre, productivul obis da, tumca gergerovit, am riscul să promes, inflația și gada, am riscul ce verhead out. Tumca, este acurat gebo, factorii aris, aseve geopoliticuri riskevi, cloud mișnolonat, ceva. Ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელ მარჩილ მესტვერიშვილმა მედიის კითხვებსაც უპასუხა. ჩემი კოლეგა გიგა ბენია შემოგვერთდება დეტალებით ერთ საათში. Bugetis შემოსავლები გადაჭარბებით შესრულდა, თუმცა ხარჯებში ჩამორჩენა. Სახელმწიფო ბიუჯეტის პირველი კვარტლის შესრულების ანგარიშის განხილვა პარლამენტის კომიტეტებში დღეიდან იწყება. Წლის პირველ სამთვეში ბიუჯეტის შემოსულობები 4.900.000.000 აღემატებოდა, მათ შორის ბიუჯეტის შემოსავლები 102%-ით არის შესრულებული. Მთავრობამ გადაცახადების სახით 4.113.000.000 ლარი აკრიფა, საიდანაც დღეგეს სახით ბიზნესმა თითქმის 1.6 მილიარდი ლარი გადაიხადა. Აქციზის სახით კი 424 მილიონი ლარი. Ერთ-ერთი ყველაზე მაღალი შესრულებაა საშემოსავლო გადასახადის კუთხითაც წლის პირველ კვარტალში. Საშემოსავლო გადასახადის სახით ბიუჯეტში 1.4 მილიარდ ლარზე მეტი შევიდა, რაც სამი თვის საპროგნოზო მოცულობის 112.5%-ს შეადგენს. Ნახოთ, როგორ შესრულდა პრივატიზაციის გეგმა. Ფინანსთა სამინისტროს ხაზინის თანახმად პირველ კვარტალში ბიუჯეტის შემოსავალი სახელმწიფო ქონების პრივატიზაციიდან 29.7 მილიონი ლარი იყო, რაც პირველი კვარტლის გეგმის 106%-ს შეადგენდა. Მათ შორის შემოსულობებმა ძირითადი აქტივების გაყიდვიდან შეადგინა 23.7 მილიონი ლარი, ანუ საპროგნოზო მოცულობის 119%. არაწარმოებული აქტივების, ანუ მიწის გაყიდვიდან მიღებული შემოსულობები კი 5.19 მილიონ ლარს შეადგენს. Gazat sa prognoză moțulobism holod samuzdat samatim talit schramiată de procentia. Საპენსიო სააგენტო პორტფელის დივერსიფიცირებისთვის ემზადება. აგვისტოდან ფონდი შეძლებს საპენსიო დანაზოგებით საშუალო რისკიანი და მაღალრისკიანი პორტფელებით შექმნას და უცხოურ ვალუტაში ინვესტირების წილი გაზარდოს, რაც დღეს მხოლოდ 20%-ს შეადგენს. აპრილში საპენსიო სააგენტომ უცხოურ ვალუტაში ინვესტირებისას უპირატესობა უცხოურ კორპორაციულ აქციებს მიანიჭა და ამ დროისთვის 3.3 მილიარდიანი პორტფელის 15%-ით სწორედ საერთაშორისო კორპორაციული აქციები აქვს შეძენილი, ხოლო 3%-ამდე შემცირდა ამერიკის მთავრობის ფასიან ქაღალდებში დაბანდებული თანხის მოცულობა. Რა ტენდენციებია ბაზარზე, სად გეგმავს საპენსიო სააგენტო ჩვენი საპენსიო დანაზოგების დაბანდებას და რა გავლენა მოახდინა ინფლაციის კლებამ საპენსიო დანაზოგებზე? 15 საათსა და 30 წუთზე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ თემაზე. Სადისტრიბუციო ბიზნესი პარკირების ადგილების გარეშე რჩება. მერიამ დაპირებული 550 ადგილიდან მხოლოდ 130 ადგილის გამოყოფა შეძლო. 550 მოთხოვნილი ადგილიდან დაბუკმაყოფილეთ 130, ვინაიდან დანარჩენი იყო ტროტუარზე ან გზის სავალ ნაწილზე, უთხრეს BMG-ს მერიაში. ბიზნესი სოლიდურ ჯარიმებზე ჩივის და აცხადებს, რომ საპარკინგე ადგილების ნაკლებობა მათ მნიშვნელოვნად აზარალებს. როგორ მუშაობს სადისტრიბუციო ბიზნესი სხვა ქვეყნებში და სად ხედავს გამოსავალს კერძო სექტორი? ჩემი კოლეგა ანუკა ჯოხაძე მუშაობს თემაზე და დღის ბოლოს შეფასებებით შემოგვერთდება.
Memartule fermerebi Kakhetshi akcias dghesats gamartaven, rogorc martsuleulis mtsarmobelta asotsiatsiis khelmtsxvanelma. Nikolas Beniaitsem BMG-s ganutskhada gasul kuiras gamartuli saprotesto akciis shedegiani ver aghmochnda da fermerebs martsuleulis gaqidvis problema klavudgat. Aravin mogamokhmaurebia mosavals ise ver vqidit saministroshi gvitkhres mushaobto, magram ramdenime tvia shedegi archans. Am dghebis ganmelobashi fermerebis natsilma mosavali ise dabal paset 40 tetrad gaqida, chveni motkhovna martivia. Minimalul pasșii, tweet girebulebași mai scaucidot producte. Ați hadeps Nicolas Beniaitse. S-a protestat acția tnoși tormet sace daitro, pe marțul fermere, ma s-a protestat acția hut mai sace gamarte stumța, matit kmit uședegot. Kutaisis aeroportul Gzartnak adi izrdeba, orieta s-a odat summit în aprilie, tvoși Kutaisis Saertacherisu aeroporti a sotda orieta s odhas atm Gzartnak samas ormudat schramet reis moim sahura. Sakatulos aeroport abis gaertene bis monacem abit reis abis raudenuba orieta schramet izlis analogul period samotda odhi procentit agemateba. Holom Gzartnak abis raudenuba odhmutda erti procentit aris gazardili. Axanishti romt lista s-a scrisidan aeroportit samas samotda tutmedietas odhas ormudat samet mam Gzartnak mai sarge. Sakmis kursi am droistvis dasrulebulia, etershi brundebit 13 saatse da 40 minute droibit.